ქრისტესადმი მიმსგავსება. იესოს მამაო. კვლავ დგება განთიადი. მაგრამ შენი ნათლის გარეშე უსარგებლოა ნათელი ამა ქვეყნისა. მომეცი შენი სულის მხსნელი ლამპარი, რათა ვხედავდე. ღმერთო ჩემი ხსნისა, სიხარულო გულისა ჩემისა. რომელიც ხარობ ჩემ გამო შენი სიყვარულით. შენს ფხიზელ მზრუნველობას გადმოვცემ ჩემს გულს. რადგან ვიცი მზაკვრობა და სიჯიუტე ჩემი გულისა. დაიცავი მისი ყოველი კარი ცბიერი მტრისაგან. მომანიჭე უნარი, რათა მსწრაფლ ვარჩევდე მტრის სასიკვდილო განზრახვად. დამეხმარე, რათა შემეძლოს მისი ამოცნობა, როცა უსირცხვილოდ ინიღბება ნათლის ანგელოზად. და რათა შემეძლოს მისი განდევნა. და ეს სიტყვანი და საქმენი ჩემნი რწმენისა და სიყვარულის. ყველაზე ამაღლებული გზებისკენ უბიძგებდეს სხვებს. და ე უსაქმურთ დიდ გულმოდგინებას შთააგონებდეს ჩემი მაგალითი. და ე ამ ქვეყნიერების მოყვარულნი მოვიდნენ, რათა სიხარული პოვან შენი შეცნობით. და ე იესოს მიმართ ჩემი მოშურნეობა არწმუნებდეს მორცხვ და გაუბედავ ადამიანებს გარდაუვალ სამსჯავროსთან დაკავშირებით. შემაძლებინე, რომ ვიყო სარკე შენი მადლისა. რათა ვუჩვენებდე სხვებს, რაოდენ დიდი სიხარული მოაქვს შენს მსახურებას. და ე ბაგენი ჩემნი კარგად მომართული კიმბალები იყოს და ქებას აღავლენდეს შენ მიმართ. და ე ზეცით შთაგონებულ აზრთა ბრწყინვალე შარავანდედ იმედგას. და სიკეთის ლამპარი მინათებდეს გზას. მასწავლე, როგორ განვკარგავდე ბრძნულად დროებით საქმეებს. ისე რომ გონება ზეციურისკენ მქონდეს მიპყრობილი. გამგზავნე ქვეყნიერებაზე, რათა ვიჩენდე თანაგრძნობას. უმეცართა და უბედურთა მიმართ. დამეხმარე, რათა ვიდოდე ისე, როგორც იესო ვიდოდა. ჩემი ერთადერთი მხსნელი და სრულყოფილი მაგალითი. მისი გონება სტუმარია სულისა ჩემისა. მისი თავმდაბლობა სამოსელია ჩემი. და ეს ჩემი ნეტარი სამყოფელი იყო სულით ღარიბთა შორის. სიხარულს ვპოვებდე თავმდაბალთა და თვინიერთა საზოგადოებაში. და მუდამ საკუთარ თავზე მეტად ვაფასებდე სხვებს. და ჭეშმარიტ თავმდაბლობაში ვპოვებდე მემკვიდრეობას როგორც ამ ქვეყნად, ისე იმ ქვეყნად.